გამარჯობა მეგობრებო, დღეს გასწავლით როგორ გადმოვიწეროთ ტელეფონში და პლანშეტში ჟეტია. პირველი რასაც ვაკეთებთ, შევდივართ Play Store-ში და ვწერთ ბიკის. და შემდეგ ამოგვიგდებს ესეთ აპლიკაციას. შემდეგ გავხსნით და აი აქ ზემოთ ფრეს დავაწვევთ და რეკლამებს სამჯერ ვუყურებთ. შემდეგ ჟეტიას ავირჩევთ და Google-ში შევალთ. აქ ავირჩევთ რომელიმეს, მაგალითად აი იმას. ცოტა ხანი დაველოდებით და ამოგვიგდებს ესეთ რაღაცას. შემდეგ დავაწვევთ open. დაველოდებით. და აქ უნდა მოძებნოთ თვითონ ბიკი. შემდეგ გავააქტიურებთ, გადავალთ ისევ აქ, ისევ play-ს დავაწვევით და აი აქაც იგივე play-ს აჩვენებს ჯეტიას და აი აქაც ცოტა ხანი უნდა დაველოდოთ. აქედან ავირჩევთ 180 ერთ რეკლამას ვუყურებთ რამდენიმეს. გამოვალთ და ესეთ რაღაცას ამოგვიგდებს. ამასაც დრო სჭირდება, უნდა დაველოდოთ. და შემდეგ დროს მოგცემთ, რომ ამ ყვითელს დააჭიროთ. Enter. შემდეგ კიდე ერთი რეკლამას ამოგიგდებ და შემდეგ შეგიყვანთ ალბათ. შეიძლება კიდე ერთი რეკლამაც ამოგიგდოთ, არ ვიცი. აი ჩვენ შევედით ჯეტია ხუთში. ცოტა ხანი დაველოდებით და ყველაფერს აძახი. ნუ აქ გვაქვს ჩათები, ჯეთები რაღაცები. აქ კიდე ამების შეცვლაც შეგვიძლია. ბოლოსში გამოვედი შემთხვევით. აი ამეების შეცვლა შეგიძლიათ. აი აქ ჩატიცაა, რო დაწეროთ რაღაცეები. აი აქ ავტოკლიკერების შეცვლაა. აქ ხმის და რაღაცების ჩაწევა. ესე ცოტა ხანი დაველოდებით აქაც და შევალთ ნამდვილ ჯეტია ხუთში. იმას თუ შეცვლით ცუდი ის იქნება და მაგათი აი ამას დააყენო და უკეთესი იქნება. აი შემოვედით. კიდე ახლა მოილაპარაკებენ რაღაცას, ცოტა ხანი უნდა დაილაპარაკებენ ერთმანეთს. Why? Does he help the fucking poor? და მერე შევალ და რომელიღაც ის ვიქნებით ადამიანი. Smoking dope and jerking off while he plays that fucking game. If that's our standard for goodness, no wonder this country's screwed. And what about you? What about me? Hey. მე ეს არ ვიცოდი, მაგრამ ეს გადმოვიწერე რაღაცები ჩალიჩე და გადავწყვიტე რომ დამედო ვიდეო ამაზე. რა მე მინდა რომ 100,000 მე ავიდეთ და მე უკეთეს ვიდეოებს დავდებ რა. These were the opportunities I had. At least I took them. And where did these opportunities get you, Michael? მანქანებზე და რაღაცეებზე. They got me right fucking here. The end of the road. რაღაცა დაამთავრებენ რა Useless kid, and I'm stuck talking to you because no one else gives a shit. Oh, I'm living a dream, baby. And that dream is fucked. It is fucking. შემდეგ ამაზე მეორე ნაწილს დავდებ. რა როგორ უნდა გააკეთოთ X რას ნიშნავს, Y რას ნიშნავს, A რას ნიშნავს და B რას ნიშნავს. აი მაგას გასწავლით. აი გამოვედით. აი რეალურ ჯეტიაში ეს ერი არის იქით-აქეთ ტრიალი რა, აი ესა და ესაა სიარული, ელი. Yeah, and all this shit paid for with bad credit. და აქ სამ წუთს გაძლევთ ხანდახან დროს, ზუსტად აღარ მახსოვს, შეიძლება საერთოდ არ მოგცეთ დრო. და აი აქ ის უნდა დააწვეთ, ერთ რაღაცას აგიხსნით აი აქ. დანარჩენს უნდა ის უნდა დააწვეთ.. Like that? აი გავაკატავებ რა მანქანას და მერე დავასრულებ აი ამ ვიდეოს. თან მაგრამ ამწონს ეს თამაში. ყოველდღიურად არ ვთამაშობ, მაგრამ რატო რეკლამები ისჭირდება და დაელოდება ცოტა ხანი. იმიტომ საერთოდ არაფერი არ Hell yeah, I ჭირდება. wanna see what it do. Hey, hit me on the speakerphone, Law. Oh, it's like that? For sure, homie. აბა კარგად.